მუზეუმების საერთაშორისო დღე გახლავთ 18 მაისს გუშინ, რომელსაც მსოფლიოში აღნიშნავენ და საქართველოს აბის ნაწილი გახლავთ. და ითქვას, რომ ეს უკვე 45 წელი აღნიშნება. და საქართველო ყოველთვის იყო ნაწილი. უფრო მეტად ცით როგორ გახლავთ, ეს არის ერთი დეკლარაცია, რომ ყველა ამ მაგალითად წლევანდელი წლის ლოზონგი გახლავთ, სლოგანი გახლავთ, რომ მუზეუმების ძალა. და შემდგომში უკვე ყველა თავის ხრივ ახდენს სხვადასხვა აქტივობებს. საქართველოში, როგორც გითხარით, დიდი ტრადიცია გახლავთ, მაგრამ განსაკუთრებით ეროვნული მუზეუმის შექმნის შემდეგ ჩვენ შევეცადეთ და სხვადასხვა ტიპის აქტივობები ყოფილიყო, კვირეულიც მაშინ დაფუძნდა. და მთავარი მე ვიტყოდე ახლა გახლავთ ის, რომ ყველასთვის იყოს შესაძლებელი მუზეუმში არამხოლოდ მისვლა, არამედ შეხება და გახდეს თანამონაწილე მუზეუმის პროცესის. ეს არის ტენდენცია გლობალური და მე ვიტყოდი სწორედ ეს გახლავთ. აი, როდესაც თქვენ ახსენეთ საგანმანათლებლო პროგრამები, ახლა ჩვენც ბავშვობაში დავყავდით ყველას ყველა დავყავდით მუზეუმებში, რომ ეს არ არის მხოლოდ ექსკურსიაზე სიარული, რომ თავარია, რომ ეს იყოს ინტერაქტიული. და სწორედ ეს გახლავთ ყველა მუზეუმში მიმდინარეობს პროგრამები, სადაც განსაკუთრებით პატარებს აქ საშუალება არამხოლოდ დაათვალიერონ, არამედ პროცესში მიიღონ მონაწილეობა. ასე რომ შემიძლია გითხრათ, რომ ხო თუ ძალიან დიდ რომ დაგჭირდება, რომ ცალცალკე ყველა მუზეუმი ჩამოვთვალოთ, მაგრამ პრინციპი სწორედ ეს გახლავთ, რომ ყველგან თქვენ შეგიძლიათ მიხვიდეთ და თქვენი შვილებით და მიიღოთ მონაწილეობა პროცესში, რასაც ქვია მემკვიდრეობასთან შეხება და მასთან დიალოგი. ბატონო დავით, რაც შეეხება ბოლნისის მუზეუმს და მის მიერ მიღებულ ევროპის მუზეუმის ჯილდოს, რა კრიტერიუმებით ხდება ამ ჯილდოს მინიჭება და მნიშვნელობაზეც მოგვითხრობთ? პირველ რიგში მე თქვენ სტუდიაში გახლავარ დღეს და თქვენ ბუნებრივია ევროპასთან არის კავშირში, ალბათ ძალიან სასიხარულოა, იმიტომ რომ თუ იტყვით მოვლენებს ამ ერთი წლის ბოლნისის მუზეუმის წარმატება, ძალიან პრინციპული გახლავთ. რა თქმა უნდა, იყო სხვა მუზეუმები წარდგენილი აქამდე, მაგრამ საქართველოდან იყო წარდგენილი, მაგრამ აკადემია სვანეთის ეროვნული მუზეუმიდან სვანეთის მუზეუმს ჰქონდა 2016 წელს. მაგრამ მე ის თქვა მინდა ეცეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი რეგიონალური ცენტრები გაჩნდეს. აი, როს ჩვენ საუბრობთ ევროპასთან კავშირში, ევროპა არ ნიშნავს მხოლოდ ერთ ადგილას განვითარებას, ხო, მთელ საქართველოში უნდა ხდებოდეს განვითარება პირველ რიგში ცოდნის და ამ ცოდნასთან ერთად, რა თქმა უნდა, ღირებულებების. შესაბამისად, ბოლნისის მუზეუმი თავისი სტანდარტით, როგორც პროფესიული სტანდარტით, ისე ფუნქციით, თაომოჩემელია გითხრათ, რომ ევროპული სტანდარტის გახლავთ. რაც შეეხება ნომინაციას, ეს გახლავთ ყოველწლიური დაჯილდოება ევროპის საუკეთესო მუზეუმების. აქ ორი ეტაპი გახლავთ, სწორედ ჩამოდის ექსპერტი, რომელიც აფასებს, მე ერთ-ერთ ეტაპს გადის და ბოლოს უკვე სამწუხაროდ ხო მთავარი ჯილდო ჯერ ქართულმა მუზეუმმა ვერ მიიღო, სხვა მუზეუმმა მიიღეს, ერთმა ირლანდიის და ჰოლანდიის მუზეუმებმა, და ვიტყვი ცოტა ტენდენციებს. მაგრამ პრინციპულად მე ვფიქრობ, რომ ბოლნისის მუზეუმის მაგალითი უნდა იყოს გადამდები, რომ ჩვენ შევცვლოთ, რომ მოძებნოთ ახალი მოდელი, ყოფილი ახლა საბჭოთა დროს ეს იყო მხარეთმცოდნეობის მუზეუმები, როგორი უნდა იყოს 21 საუკუნეში, როგორი უნდა იყოს ის საქართველოში. იმიტომ რომ ყველა ქვეყანას თავის სპეციფიკა აქვს და ეს უნდა იყოს პირველ რიგში დაფუძნებული ჩვენი ბუნების და კულტურის ისტორიაზე. ბოლნისში ჩვენ გვაქვს საშუალება, სხვა შორის იქ სადაც მე პრეზენტაცია მქონდა, სწორედ ეს ფორმატი იყო ახალი ინტერპრეტაცია ადგილობრივი და თქვათ გლობალური ისტორიის. და სწორედ ბოლნისი ესეთია. ერთი მხრივ იქ ჩვენ ყვებით ისტორიას ადგილობრივი ნიმუშებით, იქ აღმოჩენილი ნიმუშებით, როგორც თქვათ ბუნების ისტორიის, ისე კულტურის ისტორიის, ყვებით ისტორია, ყვებით როგორც საქართველოს ადგილობრივი ისტორიის, ისე საქართველოს ისტორიის კონტექსტში, ისე ცდილობთ დავაკავშიროთ გლობალურ ისტორიასთან, ანუ ცივილიზაციის განვითარებასთან, ასე ვთქვათ. შესაბამისად, ეს არის ფუნდამენტური რასხვები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რა ფუნქცია და ფუნქცია პირველ რიგში მუზეუმის არის საგანმანათლებლო, რა თქმა უნდა, რომ ეს იყოს აქტიური. მაგრამ თუ ის არ არის აქტიური მეცნიერული კვლევის
ასევე ის კარგავს, ასე ვთქვა, დინამიკას. აი ეს კომპონენტები აქ შერწყმულია. Плюс, როცა ვლაპარაკობ საგანმანათლებლო კომპონენტზე, ეს არ არის მხოლოდ მეცნიერული ცოდნის გავრცელება, სხვა ერთი ნაწილი, მაგრამ ასევე არის ეს ადგილი, სადაც ადგილობრივი ახალგაზრდების შეხვედრის არის. ხა ბოლნის მუზეუმში მაგალითად გარდა ჩვენი საგანმანათლებლო ცენტრისა არის გოეთეს ინსტიტუტის ცენტრი. Плюс ბოლნისის რაიონს ერთად ქვემო ქართლი იცით, ალბათ ძალიან მრავალკულტურული ქვეყანა. Да, ჩვენ როცა საუბრობ საქართველოს როლზე, რეგიონალურ როლზე, ბუნებრივია ყველა საუბრობს ჰაბზე, დიალოგის ადგილზე და ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ კონკრეტიკა, სადაც ჩვენ როგორც აზერბაიჯანელი, ესე სომეხი, ხალგაზდების, ბერძენი შეგვიძლია ერთმანეთს შევახვედროთ და ქართველებს. ასევე კავშირი კონდეს გერმანულ დიასპორასთან, რომელიც, ну, სამწუხაროდ იქ დღეს აღარ არსებობს, მაგრამ გერმანულ კულტურასთან. მე ამით რის თქმა მინდა, რომ საქართველოს უნდა მოძებნოს და მე ვფიქრობ, ეს პროცესი მიმდინარეობს ყველა თავის კუთხეში, სწორედ ის თავისებურება, რომელიც აძლევს ამა თუ იმ. მე ვიტყოდი, ახლა მუზეუმი ამ შემთხვევაში არის კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრი. და ეს იყო და მე ჩემთვის ახლა უკვე გაბეზელდა სიტყვა შემილია თქვა რომ მე რაც ვიგზენე ამ ფორუმზე რომ ჩვენ ავანგარდში ვარ ჩვენ მიყვებით თანამედროვეობას და მთავარი ტენდენცია დღეს აი ახლა მე შემილია გითხრათ რომ ორივე მუზეუმის რომელიც ერთი შეხედვით თქვის მუზეუმს ცდება იმიტომ რომ ეს ირლანდიული მუზეუმი რომელმაც პირველი კორკის მუზეუმი ეს არის და მისიონერის სახელთან დაკავშირებული ნანო მენგლე გახდათ კათოლიკური მისიონერი. ეს პირველი შეხვედრა წარმოდგენა მქონდა ესეთ რომ რაღაც ჰოსპისია ესეთ აი რაღაცა რაღაც მზრუნველობისთვის არის. მაგრამ ეს იყო ერთ-ერთი პუნქტი, მთავარი ფუნქცია, რაზეც იყო აქცენტი, ანუ საზოგადოების სხვადასხვა ფენების ინკლუზიურობა, ჩართვა პროცესში და ევროპულ ღირებულებებთან მისვლის. მე არ ვამბობ რომ ეს უნდა გავიმეოროთ, მაგრამ უნდა მოძებნოთ ყველგან მე ვფიქრობ კომპონენტები ესეთი დიდი პროცესები.